ყლეზე მკიდია. რას აკეთებ ცხოვრებაში, რითი რა უნდა გეკეთებია? მაინტერესებს ერთ პივის ფული არ ქონა ჯიბეში მაგიზდე და შევეცი. პივის ფული არ ქონია ჯიბეში. გოგო ვერ დაგიპატიჟნიათ, ბოზიშვილი ვიყო ყავაზე სიმონ და დღეს ჩემი დედა ბლატაო სიმონ აქედან ამ ყლები ვიღაცეები გირტყავენ სიმონ. პირდაპირ ბიჭო ბოზიშვილი ვიყო თუ ფაიზახს არ გეუნებოდეთ ბიჭო. ცხოვრებაში კაროჩე თქვენ ბიჭო ასე ცხოვრობთ. დღეს TikTok-მა გაგაბლატავათ ბევრი და ყლეზე იკიდებთ მერე იმ ნაცნობებს ძველებს და ვინც თქვენ გვერდში იდგა სიმონ აღარავინ აღარ გახსოვს სიმონ. ყლეზე მკიდია მე თქვენაირი ხალხი 100 წელი სიმონ. ასე იცოდეთ. ყლეზე დემეხიეთ, აგერ ბოზიშვილი ვიყო მილიარდერი რო ვიყო, ვინც თქვენსკენ მოიხედავს მის დედას შევეცი, ჩემ და თავად. იგე თქვენ ჩემ ყლეს მიიღებთ ჩემგან, მოკითხვის ღირსიც აღარ არის ბიჭო არავინ. იგე პროჭები ხართ პირდაპირ გეუნებით სიმონ. აი ფულმა გაგაპროჭათ ბიჭო. ფულმა გაგაპროჭათ ბოზიშვილი ვიყო. ჩვეულებრივად ფულმა გაგაპროჭათ ბიჭო. და ქოინებმა გაგაპროჭათ ზოგიერთები სიმონ. ეგ არის სიმართლე ბიჭო. ყველა წესი ერთ ადამიანს გაუმართლოს. გენაცვალეთ გულში. ასე ბალანდა ვიმღერო ძმაო და მერე ვისაუბროთ სიმონ. ვისაც უნდა გული დაწყდეს ბიჭო და ვინც უნდა იმან გეიგოს, ჩემთვის მაგარი ყლეები არიან სიმონ. ერთს არ მოიკითხავენ ბოზიშვილი ვიყო და აგერ ძმაო პირდაპირ რა გინდა ჩემი დედა შევეცი, პირდაპირ ფაქტზე ვიჭირე ბიჭები ბიჭო. 300 მაყურებელი თუ ყავს ვიღაცას ეგრევე ერთობიან სიმონ. იმას 20 და 30 თუ ყავს და რაღაცას ღადაობენ ბიჭები 20 ამათ მოუტყან დედის პროჭი პირდაპირ და შევეცი ბიჭო მე თქვენ რო ცხოვრობთ სიმონ. თქვენ ხარ ბოზები ჩვეულებრივი ქოინებში იცვლები თქვენი დედა შევეცი ბიჭო. პირდაპირ გეუნებით ყლეზე მკიდია სიმონ. რასაც გეუნებით ეგ არის მიღებული სიმონ. იგე ყლეზე დემეხიე თქვენი ქოინებიან აგერ. და მათხოვრები ხარ ჩვეულებრივი ჩემ თვალში სიმონ. მეტი არაფერი. მე არ ვითხოვ, არასდროს არ მიტყუია. კი, რა ვარ დაუტყია ჩემ ძმაკაცებს, მეგობრებს, თხოვნით არა, მე თქვენ გიხედებით, კაროჩე ბოზიშვილი ვიყო და იმენა ხას ეუნებით და აძალით თუ დამერტყითო. და მოხვალთ მერე ბიჭო და კაცობაზე ლაპარაკობთ, ჩემი კარგი მოტყან. და ზღვის ლუკმას თქვენ იდევთ ჯიბეში ბიჭო. პროჭები ხარ ჩვეულებრივი სიმონ. ეგ იცოდე. ყლეზე მკიდია ახლა. რაც.